საქართველოში ძველი ახალი წელი აღინიშნება რა ოფიციალურ ტრადიციულ დღესასწაულს ქრისტიანული სამყარო უკვე საუკუნეები აღნიშნავს. ის სათავეს ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე იღებს ძველი ახალი წელი იულიუსის კალენდრით აღინიშნება. მიუხედავად იმისა რომ 13 იანვარის საერო დღესასწაულია საქართველოში ეს დღე მართლმადიდებელი მორწმუნეებისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის არადგან მრევლი შობის მარხვის დასრულებას და ახალი წლის დაწყებას სწორედ ამ დღეს ეიმობს. განსაკუთრებულ ტრადიციად როგორც მამაში ოგეუბნება გურიაჭაროში კალანდობა ასევე ტრადიციულია ალილო და ლიტანიობა როცა ფლებში მცხოვრებლები ერთმანეთს ახალი წლის დადგომას ულოცავენ. ძველი წელი თაღრიცხვა ახალი გამიჯინა მაცხოვრების შობამ. ამიტომ თავისთავად ჩვენ ქრისტიანები ამას დღესასწაულობთ თავისთავად შობის შემდგომ დღესასწაულს 14-ში ახალ წელს შობას ახლავს ეს სიხარული. და გარკვეულწილად ახალი წელიც ეს რაღაცა მაინც ეს განიხილება საერო ტრადიცია და მაინც არის ერის ეროვნული დღესასწაულია. აჭარა გურიაში კალანდას ეძახიან ამას, იმიტომ რომ შობის შემდგომ ეს ნამდვილ კალანდას ასე ამბობენ ქურულები, აღნიშნავენ თავისთავად უკვე 14-ში, წინა დღეს იციან ღორის დაკვლას უკავშირებენ ამას. აჭარაშიც ეს ტრადიცია თავისთავად არსებობდა, აჭარებს და ქურულებს თითქმის ერთნაირი ტრადიციები ჰქონდათ.